გილოცავთ. დიდი მადლობა. ხობდან. ბოლნისის სოფელ რაჭის უბანში ჩასულებს კართან მორიგი იღბლიანი. ვაქცინირებული მასპინძელი გვხვდება. 72 წლის ნიკოლოზ რეხვიაშვილი პირველია, ვინც ვაქცინაციის წამახალისებელ ლატარიაში აიცერი და მოიგე 10000 ლარის მფლობელი გახდა. თავად არაფერი იცოდა. მოგების შესახებ პირველად ჟურნალისტისგან სატელეფონო ზარის მეშვეობით გაიგო. პირველად წლის შემდეგ მოიგე 10000 ლარი. Тилис 12 საათზე დაახლოებით ამერიკის ტელევიზიიდან. მითხრეს მოიგე, თუ და გამიკვირდა, იმიტომ რომ ეს მოულოდნელი იყო ჩემ. რას გქონდა მე გახარებული ზარფი. არ დავიჯერე, იმიტომ რომ თუ და პირმა მიგელა. ერთხელ მოიგე ნაყიდი მარტვერცთან. This is mezobes mezbar. ეს სასწაულის იყო ჩემ ცხოვრება. ასე თანხის მოგება. თანხის მოგებას არ ელოდა. აიცრა მხოლოდ იმიტომ, რომ ვერაგი ვირუსისგან საკუთარი და გარშემომყოფების ჯანმრთელობა დაეცვა. დღეს ამ ნაბიჯის გადადგმისკენ სხვა ადამიანებს მოუწოდებს და სურს, რომ მისი მაგალითი მათთვის სტიმულის მიმცემიც იყოს. იმედი ცოცხლობს, კაცი, და იმედი უნდა გქონდეს ყველაფრის, ალბათ. მე ვეთქვი, რომ აიცრა, მაინც კარგია, კაცო. დაიზრგონ თავი ჯანმრთელობა და სხვებისაც. ნიკო რეხვიაშვილი ბოლნისში მეუღლესთან და შვილთან ერთად ცხოვრობს. მას საკმაოდ მდიდარი შემოქმედებითი ბიოგრაფია აქვს. პოეტმა, მთარგმნელმა, მწერალთა კავშირისა და ეროვნული აკადემიის წევრმა მთელი ცხოვრება წერასა და ლიტერატურას მიუძღვნა. გამოცემული აქვს 6 პოეტური კრებული, თუმცა ბოლო 10 წელია ფინანსების გამო ახალი წიგნის დაბეჭდვას ვერ ახერხებს. აი ეს სული გამოსაცემია ყველაფერი, ეს პროგნოზები ყველაფერი. 2500-მდე ლექსი მაქვს და 12 პოემა. ბევრი დაუკროვდა. ფიქრობს, რომ მოგებულ თანხას პირველ რიგში ოჯახს მოახმარს და თუ საკმარისი დარჩება, საკუთარ ოცნებასაც აიხდენს. Ну, когда гахаребул дарче, майнц, имиторо, იმდენი შემოსავალი არის, რომ რაღაცა გააკეთო იმ შემოსავლით. Ну, ремонтია გასაკეთებელი. იქ გობი გასაკეთებელია. თუ დარჩა წიქს გამოვთ, პატარა წიქს მაინც გამოვთ. ავიც რა იქნება, როგორი იქნება. ვიდრე წამებს და მითვლიან, ნაწამებო ჩემო მიწა. გორგასლიან დავითიან თამარიან დროშას ფიცა მამის სინდის დედის მანდილს ნანდაურის ნუკრის თვალებს გურს ქარიშხლა დამოვარდნილს სულს ამ ცის ქვეშ ნაგრიგალებს არ დაუთმობ საქართველოს გადამთელ მტერს და ხიდანს მშობლიურ სანატრელოს მიაჩნია რომ ცხოვრებაში ფული მთავარი არ არის თუმცა მთავარია არასდროს დაკარგო უკეთესის იმედი და ერთხელ შენც აუცილებლად გაგიმართლებს ცხოვრებაში მთავარია გქონდეს დიდი სინდისი. დიდი პატრიოტიზმი, დიდი სინდისი. რო დაადგა ჩემო ინდისი, რო ტაქსირი და კრული, ვისაც ცოტა აქვს სინდისი, იმას ბევრი აქვს ფული. ხო, ახლა ვისაც არ აქვს და იმას მოუვიდა დღეს ფული. ეს ხდება იმ თან პოეტს რო ფული მოგიარა, მაგრამ